მოგესალმებით ჩემო ძვირფასო მეგობრებო, მივესალმებით ჩვენს ძვირფას აუდიტორიას. დაგიბრუნდით მორიგი ვიდეოთი და მინდა გაცნობოთ ძალიან კარგი სიახლის შესახებ. მოკლედ, მორჩა DDO შეტევები, ვიცი იმის გამო არ შემოდიოდი სერვერზე, რომ ამხელა პრობლემა ქონდა ერთი თვის განმავლობაში სერვერს. მოდი პირდაპირ ვიტყვი, რამდენი ხანი genuine-ს არ შექმნია პრობლემა და მესმის, რომ ეს თქვენთვის შეიძლება რაღაცა იოლადსათქმელი იყოს ეს ყველაფერი, მაგრამ ჩვენთვის ძალიან რთული ამბავი იყო ამ ყველაფერთან გამკლავება. ჩვენი გუნდი და პირადად მე ძალისხმევას არ ვიშურებდი და საბოლოოდ მივაღწიეთ იმას, რომ DDO შეტევები შემოდის, მაგრამ იბლოკება. გადავედით ახალ ქართულ პროვაიდერზე, სადაც ძალიან აქტიურად მიდის მუშაობები ახალ დაცვებთან დაკავშირებით. გადავედით ადრე გეცოდინებათ MyDeluxe-ი თუ გახსოვთ, აი ძველებს უფრო გეცოდინებათ ეგ ჰოსტი, გადავედით ქართულ პროვაიდერზე. იქსაც თუ დააკვირდებით, ერთადერთი მოთამაშეს აქვს მაღალი პინგი, ეგეც საზღვარგარეთაა და მაგის ტიპის მაგის პინგიც დასტაბილურდება მალე. და ანუ ალბათ დააკვირდებით 16, 16, 10, 15, 30, ანუ მოკლედ ძალიან დაბალი პინგია, ზოგადად პინგზე არავის პრობლემა არ შეექმნებათ. წამში ხსნის ყველაფერს, წამში ტვირთავს ყველაფერს, ასე რომ შეგიძლიათ შემოგვიერთეთ სერვერზე, დღეიდან უკვე მაქსიმალურად ვეცდებით, რომ ის ბაგები რაც დღესვე უფრო სწორად ვეცდებით, რომ ის ბაგები რაც აქამდე წარმოქმნილი იყო სერვერზე და უბრალოდ ამ DDO შეტევებიდან გამომდინარე ყურადღებას ვერ აქცევდით, ეხლა მაქსიმალურად ამოვწვეროთ ეგ კონკრეტული პრობლემები. მალე იხიავთ ასევე თქვენ საყვარელ სტრიმერებს სერვერზე და სერვერი აგრძელებს ჩვეულებრივ ტემპში მუშაობას. მალე გამოდის mobile launcher-ი და სხვადასხვა სახის განახლებები. მესმის, რომ ზოგისთვის მოთამაშეების რაოდენობა ბევრს ნიშნავს, მაგრამ ეს ყველაფერი გამოწვეულია როგორც ზაფხულის გამო, ასევე ამ DDO შეტევების გამო. ერთგულები სერვერზე თამაშობენ, მესმის, რომ ეხლა ბევრი გარეთ ხართ და ზაფხულია, მაგრამ სერვერი აქტიურ რეჟიმში მუშაობს, აგრძელებს განახლებებს და გელოდებით თქვენ სერვერზე. აუცილებლად, ვისაც ჰოსტინგის ყიდვა გსურთ, რეკომენდაცია ჩემგან MyDeluxe და გელოდებით სერვერზე, მოკლედ სულ მოუთმენლად. აბა ჰე და აბა.